გამარჯობათ მეგობრებო. ეხლა 2024, 2024 წელი არის. 18 დეკემბერი არის. Შუა სკოლაში ვართ, ჩვენი სუფრის ყუთნის. Ხედავთ ხო, ძალიან განსხვავებული კონსტრუქციები გვაქვს, სპეციალური კონსტრუქციები. Თუ იუნის განსხვავებული არის და არატიპიური არის, ეს ტიპიურია სუფრის ყუთნის. Ამის გარეშე შედეგი არ მიიღწევა. Ანუ თემა რა არის? Ყურეთ ჩვენთან მოდიან კომპანიაში ისე რომ საუკეთესო ენერგი ჩვენა გვაქვს კონსტრუქცია ჩვენა გვაქვს ირიგაცია ჩვენა გვაქვს და პროექტებისთვის მოდიან. Ამ პროექტებში მიდის საუბარი რომ თქვათ იაფათ როგორ გავაკეთოთ აი საღვინე ვენახები როგორიც არის გავაკეთოთ ისეთი სუფრის ყურძნის. Кардиналურად სულ სხვადასხვა არის. Ხედავთ ხო? Აგერ მეოთხე წელში არის და სისქეს ბაზისას ხედავთ რა ძალა აქვს, სულ სხვა ნაზარდი აქვს, სულ სხვა კონსტიტუცია აქვს ამ ვას და შესაბამისად სულ სხვანაირი მოვლა უნდა. Და პლუს, რისთვის ვაკეთებთ ამას, ხო? რომ მივიღოთ შედეგი. შედეგი რა არის? უნდა ქონდეს ბევრი და ძალიან ხარისხიანი. Თუ ჩვენ დავკრიფავთ ჩვეულებრივ შპალერზე და წარმოიდგინეთ, აი ჩვეულებრივ შპალერი არის და აი აქ არის მტევანი ჩამოკიდებული, ხო? Როგორც კლასიკურია. ეს ტევნები არის აი ამ ხელა. კილოზე ნაკლები თითქმის არც ერთი არ არის. 800 გრამი კილო, კილო ნახევარი. აი ესეთი ტევნები აქვს სუფრის ყურძნის. Და ჩამოკიდებულია ეხლა ეს აქ სარეველა წამოვიდა, ანუ სუფრის ყურძენი რა არის? ვიზუალში უნდა იყოს, ამას შაქრებზე და ეს უნდა იყოს ვიზუალურად გამართული. ძალიან საბაზრე თვალით, იდეალური მარცვლებით და ეს არის უნდა იყოს ძალიან ბევრი მოსავალი. Ამ კონსტრუქციით ჩვენ ღებულობთ რამის 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ მეტ მოსავალს, ამას იმიტომ უსვამ ჯიშების მიხედვით არის. Ადრეული ნაკლებს იძლევა შედარებით მოსავალს, რაც უფრო საგვიანოვისკენ გადადის, ადის რა ვიცი 80 ტონაზე, 70 ტონაზე. საშუალოდ ამ ვენახის პოტენციალი აი ამ კონსტრუქციებით გაკეთებული, ეს არის 40-50 ტონა ჰექტარი. Ეს არის, რა ვიცი, ჩვენ ახლა გიორგი ყველამ გაიცანით, ახლა ჩვენ გიორგისთან გვექნება საუბარი და სხვის პროცესსაც გავივლით ყველაფერს დეტალურად და სპეციალურად ვიყავით საბერძნეთში, ეს შევისწავლეთ და მე კიდე ეთქვი, ჩვენ არაფერს არ ვიგონებთ. აგ როგორ არის, რომ ყველა რაღაცას იგონებს, აი ესე აკეთებს, ჩვენ არაფერს არ ვიგონებთ. Როგორც წესია, როგორც ამას სჭირდება ზუსტად ისე ვაკეთებთ. სპეციალურად ვიყავით, ვისწავლეთ, ტრეინინგები ქონა, იქ ვენახებში ვიმუშავეთ, იქაურმა, ასე ვთქვათ, მე ვენახებმა, ვისაც ეს ბიზნესი აქვს და თო საბერძნეთში საუკეთესო ვენახები გაჩ, იმათ მაგასწავლეთ ეს ყველაფერი. ამისი პრინციპი რა არის? უყურეთ სიმაღლის დაყენების. ამაზე დაბალიც ქონათ, ხო გიორგი? კი, კი. გაცილები დაბალი იყო, მაგრამ ჩვენ ეს სიმაღლე გაკეთებული გვაქვს, რომ ჩვენმა ტექნიკამ აქ იმოძრაოს და ტექნიკამ თავისი მანიპულაციები ჩაატაროს. ამის მიხედვით დავარეგულირეთ ჩვენ ამის სიმაღლე. ეს ერთი. მეორე თემა ის არის, რომ სხვლელი ადვილად მიუდგეს ამ სამუშაოებს, ფურჩქმის დროს, წვანე ოპერაციების დროს ქალბატონები არიან ძირითადად და სიმაღლიდან მიხედვით მათაც რო შეძლოთ ამ ესე მუშაობა და დამატებით კიბეები და რამე არ დაშიგდეთ. Და რა თქმა უნდა, კრეფის პროცესიც რო ადვილი იყოს და ეს ყველაფერი ზუსტ სიმაღლეზე არის გათვლილი და იდეალურად მოწყობილი არის როგორც სამუშაოებისთვის, კრეფისთვის, დამუშავებისთვის და ასე შემდეგ. შინაარსობრივად უყურეთ რას ვაკეთებთ. მოკლედ აგიხსნით ამ პრინციპს რა. ჩვენი ამოცანა არის მივიღოთ აი ეს 4 ძლავრი ჯანსაღი რკა სადაც დავთვალოთ კვირტი 1 2 3 4 5 6 7 8 9 სადღაც 8-დან 10 კვირტამდე რჩება თითოეულზე. ეს ნაწილდება ესე რომ 2 აქეთ ხარეზე მიდის, 2 იქით ხარეზე და უხეშად რო ვთქვათ სრული დატბირთვით რო იმუშაოს აი ამ კონკრეტულმა ვაზმა და მაქსიმალური პოტენციალი მოხდეს. თითო კვირტი ჩათვალეთ თითო პევანი არის. პრაქტიკულად გაცდენა შეიძლება კვირტიდან იყოს თუ რაღაც დაზიანება არ მოუტანს 1-2. თითო ეს ნერგი, თითო ეს ნერგი. უხეშად გეუნებით, ეს არის არანაკლებ 30-დან 40 პევნამდე. თითო ნერგი. საშუალო კილოთი რო დავთვალოთ, თითო ნერგის პოტენციალი, სრული მსხვერპლობა, ეს არის 30-40 კილო. ეს არის რეალობა, მეგობრებო.
ჩვენ ამას გაჩვენებთ, ვიდეოებიც გვაქვს, ვიღებთ წონით და იმიტომ გეუბნებით, რომ კოლოსალური რაოდენობები არის. მინიმალურ გეუბნებით 40-50 ტონა. საშუალო ამისი. Სრული მსხმოიარობა თუ რაღაც ამიდმარ შეუშალა, რაღაცა გაცდენა არ მოხდა, 60 ტონას ისე დაკრიფავ, როგორც არაფერს. გიორგი, ყველა მიცით, ჩვენთან არის ესეთი ძალიან მაგარი ბიჭები კოსლაზე, ხეხილზე, ქარელიდან. ვაზზე კიდე, ის ბადალი კახეთში არავის არ აყავს და საუკეთესოზე საუკეთესო ბიჭები არიან, აგერ დავითი არის ჩვენთან და გიორგი არის. თავისი დიდი გუნდი ყავთ, რომელიც საუკეთესო დამუშავებენ. ვენახებს, საუკეთესო სხლავენ და ჩვენი, რა ვიცი, ძალიან მიყვარს გიორგი. ფანტასტიკური ადამიანი, ვაშკაცი ბიჭი და აი საქმე რო უყვარს და იცის, მაგრამ ესეთი ადამიანი. გიორგი, მოგესალმები და მოდი დავიწყოთ. თან ვიმუშაოთ, თან გავსხლათ. თან ვისაუბროთ და ის ერთი წელი რაც გავიდა, როგორ გამოიყურება. ვენახი უფრო გაძლიერებული, უფრო დასრულებული. ნავის ეს ძალიან უფრო კარგი შთაბეჭდილება, წელს უფრო კარგი შთაბეჭდილება. აკუჩა ყველას მეც და ბიჭებსაც. აი დააკვირდი და გავაკეთეთ საკუთრებას შედარებით. ძალიან ბევრი ვიშოვე. პრაქტიკულად ყველა მივაპით, რომ ეს იმდენად სწრაფად იზრდებოდა და ისეთი სწრაფი ის ყოდა, რომ მუცლების გაკეთება დაიწყო და ზუსტად აი ამისი ამედან გამომდინარე, ამისი სისორი, ამისი ბრალია და ამის შედეგია ეს ყველაფერი. თითქმის ყველა იდეალურად ვერტიკალური გავხადეთ, გავასწორეთ. ზრდის პროცესში თვითონაც გაისწორა ის მუცლები და იდეალურად დავაყენეთ. და პრაქტიკულად ალბათ 1-2 წელი და ამას ეს აღარ დაჭirdება და თავის თავს 2 წელი და სრულიად დანორმირებაც უკვე სრულ ფაზაში მივა და უკვე ყველანაირად იქნება გამართული მოსავლიანათაც და ისედაც და ასედაც ყველანაირად გამართული იქნება მომავალი წელი და შემდეგი წელი უკვე ხო სტაბილურად იქნება ყველა 25 წლისთვის მე ვფიქრობ რომ უკვე ეხლა წეგანაც ვისაუბრეთ ჩვენ რომ სრული მსხმოიარობა შეიძლება ზოგიერთ მაჯიშმა წელს უკვე მოგცეს მე-4 წლის ვენახმა მაგრამ ძირითადად მთელი ვენახი ალბათ მომავალი წლისთვის სრულად ჩვენ დაგვეტვირთება ია ნამდვილად ესე იქნება პრაქტიკულად ეხლა შე რასაც ხლავ გიორგი თითქმის ყველას უკვე 4 ის გამოვა ხო თითქმის ძირითადად 95% ძირითადად უკვე ყველა დანორმირებული 4 ხაზი. გვაქვს უკვე იმის საშუალება. სიმაღლეში ცოტა გაგვექცა. აი თვითონ ჩვენი ვასი, რომელიც ასე ვთქვათ, კიდე უფრო გაიზრდება თუ არ ჩამოვწიეთ და ჩვენ დავიწყეთ ნელ-ნელა ჩამოწევა ამისი და საგვივა ზევით-ზევით ეს ამის ძირის სანამ ეხლა დასრულდება ამის დრეკადობაშიც იმას აძლევს რა. რაც მაღალია, უფრო მეტი დრეკა ექნება, ეს ახლა უკვე დასრულებული ძილია, შვილი ძილია, მაგრამ შედარებით პატარა ძილებს ამაშიც პრობლემა შეექმნება. და მაქსიმალურად უნდა დაიწიოს, გაახლდეს და დაიწიოს დაბლა. აი მაგეთი დაიწყეთ ჩვენ, რომ ძირითადად ქლეთ და გამოსულ კვირტებსაც ვტოვებთ, რომ აი ეკენან წამოსულები, ახლა ძირითადად მაგალითად აი ეკენან შეიძლება გამოშდეს, რომ უფრო დადაბლება დაიწყეთ, ხო? აგერი ხარ. აქ უკვე მკვეთრათა ჩანს რა, რომ აქ შენ შეგვიძლია უკვე გვაქვს იმის საშუალება, რომ აქედან ამას next დავტოვებთ, სამომავლოთ, ამას შევაჭრით. და უკვე შეგვილია შემდეგ დავწყო, დავწიოთ, დაუშვათ შეიძლება ეს ამოვიღოთ. ხო. თვითონ შემდეგისთვის გვიჩვენებს როგორი მდგომარეობა იქნება, ეს ერთ-ერთ აუცილებლად ამოვიღებთ, ან ამას, ან ამას. ხო. და უკვე აქედან და ნელ-ნელა წლების მანძილზე ამას უდა დავწევთ და უკვე იქიდან ამოვიღებთ. აი, აგერ აქა გვაქვს სამუშაო გასაკეთებელი, რომ ეს უნდა ჩამოვწიოთ, რაც შეიძლება დაბლა. მაგრამ უკვე ხერხს ახმარობთ ანტესიურად. კი, კი, აუცილებლად, რომ ხო მე-4 წელში ისეთიც არის არა ისეთი ძირებია რომ სხვანაირად არ შეიძლება სამჯერ აგვა გაფურჩკნული რო ვიწყებდით ბოლოში რო გავდიოდით ისევე თავში ვიწყებდით ვერ ვასწარებდით აი ესე ტრიალებდით და ვტრიალებდით ისეთი ნაზარდები და ისეთი ის იყო რა ეხლა ხო ხედავთ რა ნასხლავები რა არის ყე არის ნამის კიდევ კარგი რომ საჭრელად რბილია თორე რბილია თვითონ ხო ისა თვითონ მერქანი დიახ, საჭრელად რბილია, თორე ალბათ მარტო ხერხით იქნებოდა სამუშაო. აბა ერთი აი ეს თვალსაჩინოებისთვის, აი ეს კარგი ვაზი ისაუბრეთ, აბა ერთი გავსხლოთ. ვიდეოებს ხო უღებთ? ტელევიზიაში გადის, YouTube-ზე დევს. კომენტარებში რა წერებით? ვაზის ხოლა განახეთო.
თქვა. ჯო მეტი აი ზოგი ძალიან უცნაური არის ისეთი პოთხოვნები აქვს. აი ხლა მაგალითად ეს შუაგულს აუცილებლად შუაგულს ვან თავისუფლებთ. ხო. და გადავდივართ გვერდებზე. აი ახლა ეს შვენიერი სამომავლო რქა გვაქვს. ამას დავიტოვებთ აუცილებლად. Თან ხელი უნდა შეუწყოთ დაკავების პროცესს. Შეძლების დაგვარათ რომ გავანაწილოთ ლამაზად რომ ეს დაკავებელმაც არ იწვალოს. Რა თქმა უნდა თუ არის მომენტი რომ არ აგვაქვს ისეთი საშუალება რომ ყველა თავის ადგილზე გავაცალკეოთ რა. ხოთაშურის ამაში ცოდავენ მწვანე ოპერაციების დროს. დიახ. ისინი თუ არასწორეთ დაგიტოვეს. უკვე ეს ნაზარდიც ეს ხო ნაზარდი ესე მოდის და მე ძნელია ამის გადაწევა, გადმოწევა და ამაზე სულ ხვეწებით რომ ცოტა ყურადღებით იყვნენ ხოლმე. დიახ, მაქსიმალურად ვცდილობთ ამ ვარიანტს რომ მსხვერპლმა დამკავებელმაც დაკლებად იწვალოს. წეღო საუბრობდი აი ამ ნასხლავზე იმდენ ფულს ხარჯავდით? ინა ხეხილი, ინა იმაში. ეს სალკები ამის გატანა გასუფთავება გატანა აკრეფა შეკონვა გატანა მერე ამ გატანაზე აკეთვე ხვეწებოდით ხალხს რომ წაიღე კი არ მიაქ სახში უნდა მიუტანო და მოიმსახურო და ისე ბოლოს აგერ ჩამოვიტანეთ ეს მურჩერი კი ქონდა ჩინური მაგრამ რაც იმით წვალოდით რა ვიცი ასვლა ჩამოსვლა საქმეს ვერ აკეთებ აი ხა ხოლმე ძალიან ერთი ავლით სუნეშონ პალატ იქცევა. ნეშონ პალა და თან კიდე ყველაზე ძალიან ნეშონ პალის ვარიანტი ეს ყველაზე უკეთესი ყოფილა ვენახისთვის მით უმეტეს. სასუქია ხო? სასუქია, თან უმაღლესი სასუქი, უმაღლესი თვითონვე ჩადის შიგნით და აი იდეალურად ეხლა მუშაობს და ნუ რა ვიცი, ესეთი კმაყოფილი ვართ ამ ჩვენი ტექნიკით, რომ საოცრებელია რა. ისე ხო ბიჭები ამზადებიან. ბატკანი დაიკლა და ეს წალამიც გამოადგებათ არა? კი, რა თქმა უნდა, აუცილებლად. წალამს გავიტანთ, რომ წვადები შევწვათ. აი, თელავური წვადები არა? თელავური წვადები შევწვათ ამ წალამზევე. ეხლა რომ იყვები თან ეხლა აი მე რო ვატყობ გიორგი როგორ მუშაობს და ძალიან აკვირდება თითოეულ თას. კი, აქ აი იმდენი ძალიან საკი, იმიტომ რომ იმდენი აქ ასარჩევი. იმდენი აქ ასარჩევი და იმდენია გამოსული რომ ეს ეხლა სწრაფად რო ემუშაოს. კი, ძალიან საღს დატოვებს, მაგრამ საწვალებლად აგვიტოვებს რა. ეს ნამუშევარი კი არის, აი მოგდებული საქმე იქ. ძალიან ყურადღება უნდა რა, ესე სისტრაფით ვერ გამოვა. იმდენი არჩევანის ის არის, რომ უკეთესი უნდა დავტოვო. თან აქაც ახლა ვარაუდს უწევთ რომ აქ სანამ საღი არ იქნება იქამდე მივიყვანოთ რომ საღი დავტოვოთ. ხო, თან აკონტროლებ რომ ხო ის აუცილებლად საღ კვირტამდე ჩახვიდეთ. კვირტამდე ჩავიდეთ, დიახ. აქ ახლა ძალიან სათუთია რა ვენახით იო. დიახ. ძალიან სათუთია. აქ ახლა ჩვენ ახლა ხეხილი გვაქვს. აი ახლა მეგალითად მე რო ჩემი ის გამოცდილება მოგიყვე ყველაზე ადვილი არის ვაშლი, აი არ ვიცი, არაფერი არ არის ამასთან შედარებით რა. ეხლა სხვა იმასთან უფრო რთულია, გაცილებით ძალიან მოულა, ძალიან ყურადღება. მოსავლელთან სათუთია, ძალიან დიდი ყურადღება, რაღაცა გაიპარება და უკვე რაღაც დაავადდა. საღვინე გიორგი როგორ არის ისი? ბოლო-ბოლო ვიზუალი შეელახა, ჩაწურავდა, გამოვადა. ის არის და ამას თუ ვიზუალი არა არის და ზომა, ფორმა და ფერი ვერ დასვი, ფასი არა. ფასი არა. სულ ყურადღება, სულ მიდევნება, სულ გაცილებით დიდი და მეტი ყურადღება. რაღაც კოლოსალური რაოდენობა, სულ მოწყვა უნდა, სულ ისი. ძალიან მაგრატი, მაგრამ აი ღირს რა, ისეთი სიამოვნებას ღებულობ მე ამით და ისეთი სილამაზე აი ეგ რომ ტევნები ჩამწკრივდებოდა სიგრძეზე გახედავ და გადახსებული არის ეს, ო საოცრება არის რა. ძალიან მაგარი რამეა. ისე გიორგი, აი შენი აზრი რომ მითხრა. აი ხლა გახსოვს საბერძნეთში რომ ჩვენ ლამის აი ხელა იმ ბიჭს ის
ვინც დაყვებოდა და თან გვასწავლიდა, ბევრი ვენახი ქონა იმას. Მაგრამ ეს ერთიანი მასივები არ ქონა, 1 ჰექტარი ქონდა, 2 ჰექტარი სხვადასხვა ადგილებში ქონდა. ხო და ზოგი ქონა ამ სიმაღლეზე, გახსოვს? Патара ისი, ყა ხა ჩვენ როგვა მეტრა 80 დაბალივაზი იყო, ზოგადად დაბალივაზი. ხო, თვითონ დაბალა უშვებდა ამას და ძალიან რთული სამუშაოებისთვის უფრო რთული იყო. თან მით უმეტეს სახეიუნეჯიში რო არის, იმიტომ რომ ის ყურძენიც უკვე დაბლა საკრეფათას როგორია ჩაიკუნტო, ჩაიჩოქო, ისე სამუშაოთაც აი ყველანაირად ესე ძალიან გამარტივებულია და უფრო პრაქტიკულია. Ყველა ოპერაციისთვის პრაქტიკულია ძალიან. მე ველაპარაკე, ესე იგი გახსოვს მაშინ რო გითხრა, რომ ადგილიდან ერთეულად მიაქც კილოგრამი. შეკვეთა მოუვა, იქვე არის კურორტები, იქვე სავსე და იქ, რა ვიცი, მოვიდა შეკვეთა, დაუკრიფა, გაუმზადა, გაატანა ეგრევე ვენახიდან კიდე ერთდროულად. წელს ქონდათ 1 და 20. 20%-ით მოიმატა ფასი. 80%-ით მოიმატა. 80%-ია. აღარი რაღაცაა რა, ეს ჩვენთან ძალიან ის არის, რა ქვია. მე ყველაზე ძალიან მომეწონა ის ციტელი ძელმარცვალა. აი, სხვათაშორის. ეგ იყო რაღაც ციტელზე ძიდებიან ჩვენ ციტელს. ეხლა ჩვენა გვაქვს ადრეულებისა ეს. აქ ვიძახი რა. კი, კი, ოქროსფერი არის, ადრეულები, შავები გვაქვს ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი. სხვათაშორის შავი ძალიან მაგარია და ძალიან სასარგებლოა შავი ყურძენი. თვითონ ჯანმრთელობისთვისაც კარგია. წვანე გვაქვს ფანტასტიკური დიდი მარცვალი, მაგრამ წითელი, ყველაზე ძალიან მომეწონა. ისი რა, იქ ნატაკნუტივით გაზდის კაცად ხსნა, მაგარი რაღაცა არის, ძალიან მაგარი. რაღაც სასწაული არომატით და მოთი, ყველაფრით მაგარია. წელს როგორ არის ვენახებში საქმეები? როგორი იყო შარშანდელი სეზონი? შარშანდელი ვენახები, რა თქვენ ვენახებს ასხლავთ? შარშანდელი სეზონი ძალიან ძალიან ცუდი და კატასტროფული იყო რა, ძალიან ძალიან ამინდების გამო. რა ვიცი, ამდენი წვიმა მე არ მინახია რა. აი ამ წვიმების გამო მოსავლიანობა ჭრაკმა წელს პირიქით იქნება, ხო ისი წელს წვიმების თემა არის და წელს გვალვები დაიწყება და ისეთი გვალვებია მოსალოდნელი რომ აი ვენახისთვის გვალვა უფრო ზოგადად ხა თუ სარწყავი არის თუ არა და გვალვაც არა მაგას გეუბნები. ძალიან გვალვა გირჩევნია ამ წვიმებს. დიახ, წვიმა აი აგერები. აი ხალხი თომას გააკეთე, ფილმას გააკეთე. რა ვიცი, პირადად მე ჩემი ვენახი მან 5-6 ტონას რო უკრეფავდით. ალბათ 500 კილო დავკრიფე. გასლება რა, 500 კილო ძლივს მოკრიფე. 5-6 ტონას რო ვიღებ. ვერ შევინარჩუნე ამ წვიმებში ის წამალა თავის მასიურად შეგეთი ისე. ვერ მოვახდი. ეხლა ეს ბიჭები დარგვიდან სუაქარიან დადიან და ყავს აქცევენ, მაგათ ხელში იზრდება, მაგათ ხელში ისხლება. რა ურას იძახიან ბიჭები, ხა? ნუ გვაქვს მიღებული თითქმის ყველა ფესი და ჩვენთვისაც სასახალულოა რომ ერთ-ერთი ამ ესეთ არა, ჩვენ ინტერესებშიც არის, უყურე ახლა ჩვენას ვაკეთებთ გიორგი. აგერ ჩვენი მასივარი ხო დავამთავრეთ და სპეციალურად გავაკეთეთ იქ უხეშად ვთქვათ სტუმრის სახლს ვეძახით რა ჩვენ ამას რა. ანუ აი თქვენ ჩამოხვედით. უხედავთ როგორი პირობები გვაქვს, რო იმუშაო პირდაპირი დარჩები და ძალიან კმაყოფილები და ძალიან ასიამოვნები ვართ, გავდივართ, ყველაფერი მოწესრიგდებით ადამიანურად, ნორმალურად სამუშაოთას დილით. აი აი სასტუმროებში რო არის პირობები, არ ჩამოვარდებით. არა, არა, ნამდვილად არ ჩამოვარდებით. ციცინ ხოლმე ფული დავხრეთ თამაში, განა იმიტომ რომ აი მას ვიცახეთ რომ ეს გაკეთდა რომ აი შენ თუ არ მოგეწონა, შენ თუ არის სიამოვნე. ეხლა ეს რო არ შეგიქნა ეს პირობა. თელავიდან უნდა იარო ყოველ დღე აქ, წადი წამოდი გზა. ჯერმსიალი ხარჯიცალკი. როდესაც პირდაპირ დილას გაიგვიძებთ, იირთმევთ, მოემზადები და პირდაპირ გზაზე გადმოხვალ და ვენაში ხო სამუშაოს. ისე კომფორტულად არის მოწყობილი, რა ვიცი, მეტი რა შეიძლება. ვერცინა ტრესკა. არა, იმითო გავაკეთეთ ეს ყველაფერი, ცენტრალური კანალიზაცია გვაქვს. ჩვენ. აი, ისე კონდიციონერი. კონდიციონერი გვაქვს. ცხელი წყალი. და ვისი რეცირკულირების პომპები და აი კრანს რო გახსნი წნევა აქვს. ძალიან ძალიან დიდი წნევა აქვს მართლა მე. ყველაფერი აი ეს გერმანული ისინი გვაქვს დუშები, ისინი რომ აი ყველა დაჟე შშმ პირებისთვის ალკე სველი წე. ყველაფერი გვაქვს აი
ჩაფუშებისთვის გასახდელი ქალების ალკე, კაცების ალკე, თავისი სველი წერტილებით, იმით, რომ აი ვინც მოვა და აქ რომ იმუშავებს, ყველა პირობა უნდა კონდეს და ყველაფერი ეს არის სტანდარტით. Da, arici, halks, tu arici, pativi, tu ar miacție, uradreba, șomel, cacta. Deci, pirobi, bi-aș și ucmeni. Ima să-ți racața, alba, ti se cheneva, ho, plat gulit. Ari, ho, esia, realul ăt esia. Realul ăt esia. Nu, la fara, cu atât, au imovat cu otro. I cu că ro, am hela imas. O head-out, head-out, dat cum am dat o prosa cum s-a zguliat, da. Ara, mi-e magalitat, mi-e psiamo, spiri kitro, ai tkven ro kmaqopili khar, ai me magaze es ari chem chnakheva is sakme ra. Shinar sobrivat eses una iqos, kho, anu ai kheli khelbanso da orgivetat piso da. Shens kargat, shens kargat, avis qolas una kondes. Tamas araperi aras jordia ki. David, aba rogor ari sakmeebi. Ert sheni gasqvas gvachere ra. Da, გვითხარი ერთი დარგვის პროცესიდან აქ ჩამოდიხარ, დავით. Აბა როგორი არის შენი აზრი, აი შენ დასფიქრო ამ ჩვენ ვენახზე. Რა სილამაზე აქვს რომ სიმწვანეში არის და აი საოცრება არის და სულ აპარაკოთ, ასე ვაზის სამშობლო ვარ და მთელი მსოფლიოში ბუმი არის. რა ხდება იცი ჩილე, სამხრეთ აფრიკა, ანუ გლობალურად აი სუფრის ახლა იტალიაში ვიყავი. Და იქ არის სამხრეთ იტალიაში პროვინცია, აი ბარესი ახო ეს რაც არის, თუ ასე პული აქვსია თუ რა. სუფრის ყურძენი. სულ იქ ვაზის ის არის და მთელი ევროპა რაც ამ არაგვენ, რა ფულს აკეთებენ იცი? Колосалური მოსავალი ჩამოაგდო ამ ვენახებიდან. Და ვიცი, ძალიან ჩვენ იქ არის მართლა ბიზნესი, ფუსაკეთები. იქ რეალურად, იცი რა ფუსაკეთები. იქ თუ დადის ადამიანი ჯიპით, აქ დიდი სახლი, ესე იგი ფერმერი არის. ფერმერი არის. და თუ დადის პატარა მანქანით და ის არის, ესე იგი ქალაქში ის არის, რა ქვია, ჩვეულებრივი, დაკერავებული ის არის. Ik ar ari magali khelpasebi ro raga zarmodgena 1200 euro 1500 euro aesi ak da patana mankanebi dadian ar ari egre ro tavze gadastit eseni ra vitsi marmarilo beuri akt imat ekhla rogo chventa ragatsa akit moapirketo isin marmarilo sakhlebshi tskhoroben ra vitsi ra sakhlebshi tskhoroben ra mankanebi dadian ra teknika ak მაგარ ფულს აკეთებენ და მერტფა ხელი მოუმართოს ყველა მშრომელ ხალხს და კი რა თქმა უნდა თანაც ეს მასიურად თუ არ დაიწყეს აუცილებლად ეს 10 ჰექტარი ეს ამინც ვერ ქმნის გესმის მაინც იმპორტი არის ჩვენთან შემოტანილი მაინც ჩვენ პირიქით იმდენი უნდა გქონდეს რომ აქ იაფი იყოს და არ უნდა ღირდეს ეხლა ჩვენთან მაგალითად 7 8 ლარი ყურძენი ეხლა არ უნდა ღირდეს კი ნამდვილად ხელმისაწვდომიც რომ იქნება უფრო რაოდენობაც მეტი გავა მეტი შეძლებს ხალხის შეძენავა კი რა თქმა უნდა ფერი ძალიან მაგრამ ეხლა ისეთი ფასი ძნელია რა ყველასთვის ხელმისაწვდომი არ არის ნამდვილად ფუნქციების იმათ არის ნაკი აი ნამდვილად ეს ხუძენი და რა თქვა ხილი რომელიც უნდა მოიხმარო ბულდოვაში მე ვარ ამ ყოფით და აი არაფერი ჯიში არის ეგრე ჯიშია მოლდოვა ჩვენთან ალადას თურს ეძახია კი აი ეს ჯიში არის მოლდოვა შავი კურკიანი უხეში ანია პოლონეთი პაციურები აქვს მაგარი ვენახები აქვს მაგარი და ეს ჯიში რა მაგას ხიბიან ევრო ევრო 20 რამ ხელს აკეთებს წარმოგიდგენია აი ეს ვერ აუღო რა ჩვენმა იმან ბიზნესმა ამას ჯერ აუღო და აი ამ ჯიშებს ამ ახალ ტენდენციებს აი ამ საექსპორტო ბაზრებს და რაღაცებს თუმცა მე მგონი დრო ჭირდება მაინც ყველაფერს და არა დრო ჭირდება ამას რომ დარგავდა გაზდი ეს ეხლა არის რომ უყურებენ ამათ მარიციან რა თვალებად დაგუჭდა ეს ჯერ მარტო ნერგის მოპოვება დავით ამ ნერგს კი არ მაძლევდნენ მე ეს ნერგი არ არის რომ მიხვიდე ფული გადაიხადო და ჩაგიდონ და რაღაცა არის ძველი ჯიშები რომელიც პრობლემა არ არის იყიდი ე პრობლემა არა მაგრამ ახალი ჯიშები უწი ახალი გამოყვანილი ფორმებით რაღაცებით არ გაძლევენ ამას ეს კლუბურია ლიცენზია ცალკე როიალტს გახდევინებენ მერე გაქცევენ ყურადღებას და ვალდებულებას გიდებენ კვირტი არავის არ უნდა მისი არ გამრავლდეს იმიტომ რომ იმისი ბიზნესია ეს აგესმის
იმან მოქცა და ეხლა რა იმას აქვს რაღაცა ექსკლუზივი. მოდგე და გაყიდო ბაზარი ენგრევა, ხო? ჩვენ არ ქვეყანას არენდობიან ეგეთ ჯიშებზე და რაღაცეებზე, რომ აქ არ მოხდეს არალეგალური გამრავლება რაღაცეები და წლები მოუნდით, რომ ეს ნერგი მოეცათ. წლები. არ გასწავლიან, ცოდნას არ გაძლევენ, ყველაფერი ფული არის. ეს არ არის, რომ ეხლა ჩვენ რო ამას ვარიგებთ ამ ცოდნას და ამას ვაკეთებთ, გადაცემებს ვაკეთებთ. ამაში როგორ გითხრათ, ისრაელი დამყავდა, ის არა ქვია, ექსპერტი დღეში ითხოვდა 600 ევროს. დღეში. რო აი, ნუ დღე ხო მთელი დღე კი არ დაგიდგება, კარი 1-2 საათი. მთელი დღე არა, რაღაცა მაკრატელი მოკიდოს, მიკიდოს და ამას რამდენი დღე გაწელავს და როგორ ისევს კაცმა არის 600 ევრო. ეს მარტო რო აი შე ირადად რაღაცა გითხრას და არა საჯაროდ და რაღაცასთან გააფსებს. როგორც მითხეს კიდე იაფია ისო. დავით რა არის აღა სიხული. პრინციპში ამისი დაწევა შეიძლება? კი. აი ხლა რა ისაო მაგალითად ეს რო დაწიო რქებს დავკარგავთ, ხო? არა, აი ხლა აქ რო დაწიო ორზე დავიყვანთ ჩვენ. ხო და დაწეო? წელს დაწევა შეიძლება. ახლა დავტოვებთ. რომ სამომავლოდ აუცილებლად კი აქ გადამარა. ეხლა აქედანაც მივიღოთ მოსავალი ჩვეულებრივ, იმიტომ რომ მივიღოთ და სამემრესოდ გადაიჭრება. ხო, ანუ სამომავლოდ ამას დავწევთ, აქედან წამოსული კვირტები შევავსებთ და შევინარჩუნებთ უკვე ჩვეულებრივ 4-ს, მაგრამ ეხლა რომ მოსავალი მივიღოთ არ დავკარგავთ. აქედა რომელიც უკეთესი იქნება, 4-ს დავიტოვებთ კიდე. ხო, ანუ ავტომატურ რეჟიმში არ მიდის რა, თითოული ვაზი, ასე ვთქვათ, გაირჩევა და კი ბატონო. სორი, როგორც არის, ისე კეთ. და ეცეთები გვაქვს უკვე ძალიან ცოტა რაოდენობა, რაც დასასტაბილურებს. ძირითადად უკვე კალაპოჩი ჩაყენებულია. ძირითადი მასა. ანუ ეცეთებიც ხდება იქ რაღაცა შეცდომებიდან გამომდინარე. კაპუჩკნის ძირითადად რა ეს კაპუჩკნის უბრალია იქ შეცდომ დაშვებული შეცდომიდან უკვე ვიღებთ ჩვენი ტექნიკები ნახე აი ეს ვაზის გამხსნელი რო გვაქვს და მიმყრელი მიწის და მაგარი რაღაც კი ნახე ნახე აი ის რასაც ვაკეთებ თოხიც აღარ უნდა რა აი ეგრე შედის ეგრე აკეთებს რო აი აიგრე უყურებდი პირღია თავიდან რო ერთ დღეში ვაკეთებ იდეალურად არის, ეს არეველა არაფერი არ რჩება. რაღაცა საოცარი ტექნიკები ხო რა. აი ესეც სიამოვნებას ვიგებ. აი გიორგი, ძალიან არის რა, აი ეს სიამოვნება და არა გადაყოლილი ვარ და აი შეხედ, ამას თუ ტექნიკა აქვს, ტექნიკა აქედან არ გამოდის რა. სორეველა ვაფშე არა გვაქვს, სუ ითოხნება, სუ ჰაერაცია აქვს. ეტყობა კიდეს მოვლილი როგორც არის და რამხელა შრომაც არის ჩადებული. აი ეს იყოს უღურო ჩოყრა. აი ეს ნიადაგი. ისეთი მაგარი ის აქვს ტილერი არის რა, ეს ორსის ფირმის არის. ეს რო შედის ნუ არის როგორც ავტობანივით ისე გააკეთა ეს გზა და სარეველა ამოდის როგორი იცი? აი რაღაცა აქ ყوარი მამულო და ეგეთი ძალიან ცუდი სარეველები. ვაფშე გააქრო ფესვიანად უწავს და ან სამყურა მოდის, ან დანდური მოდის. და აი რო გახედავ ისეთი ლამაზე ფეხბურთის მოედანივით არის რა. ძალიან ლამაზი არის. აჰა, გამოვიდით ჩვენ 4. ეგ არის ჩვენი წელს ამან ყველა კვირტმა ნაყოფი უნდა მოხდეს. ყველა კვირტმა. ძალიან ბარაქიანი რამე არის რა. ერთადერთი მართლა ის არის, ხო, რო წვიმები არის, ხო? ყველაფერს უძებ. ხუთი სეტყვა ქონა აქ. გიორგი, ხუთი სეტყვა იყო. ერთ ღამეს ორი სეტყვა მოვიდა. ორი სეტყვა მოვიდა და ესე იგი ღამის სეტყვა გადაღებული იყო აქ კადრები. დილას, ესე იგი მთელი ღამის ხო გავიდა, თქვა 12 საათი. ხო ჩამოდნა ესა. აი მუცლებია გაკეთებული, დაკიდებული, აი ერთი მარცვალი არა გამოტარებული. ვადის გარეშე მე რა ვიცი კახეთი ისეთია მაინც გომბორსა და კავკასიონ შორის რო შანსი აი ვინც იძახის რომ სეტყვა არის ის შემთა რა არის ის სად არის ის ერთმა სეტყვამ შეიძლება ისე დაგაზიანოს რომ ის წელი ხო გაფუჭებულია მეორე წელს კიდე ვერ აღიდგენს ნახევარ პოტენციალს ის კვირტები დაზიანებული რქები და ისინი სანამ კიდე არ ამოჭრი და ეხლა მზარეულად ვინ გაუშვით ვინ აკეთებს ბადრი არის იქით კი ბადრი ყოს მზარეულად ეხერხება ძალიან ესეთი რამეები და რა უნდა გააკეთოს ბატონისაგან?
Ძვირი და ხაშლა. ხაშლა მადამ წადი რო ცოტა დრო. კახური კლასიკა. კი, კი, დროულად დრო იყოს თან. აი კახეთი, აი დალოსი და. აგარია და. სხვათაშორის როგორ არის იცი გიორგი? ეხლა მიყოლები გვაქვს როგორ გაკეთებ? Cu 9 ჯიში გვაქვს, მაგრამ ძირითადად 8 არის რა. Ის ბოლო მეცხრე ცოტა არის და არა მაქვს ასე თქვათ რაღაც მოსავალზე გათვლილი და უფრო საომავლოდ ფიქრობდით, რამდენად საინტერესო იქნებოდა. Ну, მოდი ასე თქვათ 8 ცოტა არის. Იწება ადრეულიდან, ივნისის ბოლო, ივნისის დასაწყისი უკვე პირველი ისინი იყო, ყველას უკვე. Პირველად ბაზარზე რო გავიდა, ის არისო, პლასმასები არისო და ეგონათ რომ ისო რაღაც ბუტაფორია იყო, ხალხი რო სინჯავდა და ეხლა ყურძენს რა უნდა. საოც არის ესეთი ნაადრევად. ხო. არ არის, რა ქვია, ადრეულა ჯიშები. მემრიელი სიცი რა არის, აი საო ერთი მეორე ჯობია. რაც თან რა დავაკეთე, ყურე. ადრეული ვაფშე ყველა ხილი მასი არის. Ის უფრო ცოტა სისხავს და თვითონ ნერვი ვაზიც უფრო სუსტი არის, სუსტი არის. რაც უფრო ასე თქვა საშუალო პერიოდებში შეძის ესენიც უფრო ძლავრები არიან თვითონ ვაზებიც. მოსავლიანობაც იზრდება და აი ესე მიყვება და საგვიანოებში გადავდივართ. საგვიანოებზეც არა მაქვს მე დიდი კარგი წარმოდგენა. საგვია აი ეს ადგილი და ეს მიკროკლიმატი იდეალური არის ადრეული და საშუალო პერიოდის. სექტემბრის უხეშად შუა რიცხვებამდე რაც დაიკრეფება კარგია, მე რაც გადადის უკვე ზოგს ფერში უჭირს ჩაჟდომა. თქვა დიდმოსავლიანი არის ერთი ჯიში გვაქვს. მაგრამ ფერს ვერიჭერს ისე. ვერიჭერს უკვე. ხო, ფერს ვერიჭერს და თავისი რაღაცა პატარა მინუსები აქვს. მაგისი გამოსწორებაც ვიცი, არ უნდა დატვირთო. გახსოვს ზოგი ჯიში ჩვენ დაგვარგვევინეს გვერდიგვერდ ორ-ორი. ორ-ორი. რომ ორქაზე ვამუშაოთ, ანუ ორი იქით წავიდეს, ორი იქით წავიდეს. კი. აი ეგეთი რაღაცა манипуляციები და სუშერჩევები უნდა სანამ. აქ უკვე ახლო ვართ. ხო. ის ახლოს არის ის ორ-ორები და სხვათაშორის ეს შავები არის რაღაც საოცარი და ჩვენთან ეხლა და ეხლა იდგავს ფეხს და ძირითადად აი ეს სომხური შემოტანილი ციფციანი სკელტანიანი ყურძნები არის რაც ჩვენთან პოპულარული არის და ჯერ არის ცნობენ ამ ჩვენი მეებს მაგრამ ვინ სინჯავს და გემოს უგებს აი შოქში არის რა ძალიან მაგარი რაღაცა არის მე მაინც ის მომეწონა ის ციფციანი ის მართლა გეუნები ის საოცარი არის ის რაღაცა არის ყველა მაგას გეუნება ვინ სინჯავს მარტო უნდა ეს ციფერი გემო არომატით თან მაგრათი ნახება კი ჩვენ ყველას არ ვინახავთ აი მაგალითად შავი როგორ არის იცი ისეთ პერიოდში შემოდის რომ პრაქტიკულად კრიფავთ ყიდით კრიფავთ ყიდით ეგეთი თემა არის კი ეგრევე და ეგ როდესაც შემოდის მე ხილიც ემატება გესმის სხვა რაღაცეები და მაგას ვამჯობინებთ უფრო დაავდოთ შევინახოთ და მე ნემელა გავყიდოთ ხოლმე და ფანტასტიკურად ინახება ფანტასტიკურად ეს შენახვაც კიდე ცალკე ტექნოლოგია არის, ეს არ არის მარტო დადოა, რამდენი დამუშავება, რამდენი პროცესი და რაღაცა უნდა. ყველაფერს უნდა ცოდნა. აი ეს მარტო ის არ არის, რომ კარგი მოიყვანე, დადე და თავისით გაკეთდება რა. მოურჩით სხვის ვიდეოებს, სხვა გძელდება. ხედავთ ხო? ხმაური მოდის, სამუშაოები გძელდება, თან მიყვება ჩვენი ტექნიკა, თან ასუფთავებს პარალელურად ამ ნასხლავს პარალელურ რეჟიმში. აი ეს არის ჩვენი შრომა, რასაც გაჩვენებთ. ეს არის დაუღალავი შრომა. ეს არ არის, აი ყოველს ჩვენ ყვევით ხოლმე ამ ისტორიებს და ღიად საუბრობ ხოლმე, რომ თუ ადამიანს რეალობა არ დაანახე, აი ქართული კაცის ბუნება ის არის, რომ მიწა ყოველას უყვარს და ყოველას უნდა რაღაცის გაკეთება. იმის შესაძლებლობების მიხედვით, რაც მას გააჩნია, მაგრამ თუ რეალობა არ დაანახე და მხოლოდ კონტრაქტისთვის შეთამაში შეიყვანე, დააკონტრაქტე ადამიანი და ძალიან დეტალურად უხსნით ყველას. რა რისკების ქვეშ არის, რა პრობლემების ქვეშ შეიძლება დადგეს. აი ადამიანი მოდის და გეუნება, რო არ გავაკეთო კონსტრუქცია, გეუნებით პრობლემაა. წვეთოვანი რო არ გავაკეთო, ნერგის გახარება გაგიჭირდება. ანუ სულ ისეთი რაღაცა ზოგს ისეთი მიამიტური კითხვები აქვს, რომ აი წარმო უნდა რაღაცის გაკეთება, მაგრამ
თუ რეალობა არ დაანახე და ეს რეალობას იმით ოღეჭავ. თორე თუ აგურდებით ამას, ყველა თითქმის ვიდეოში ვაკეთებ ამაზე აქცენტს და მე მინდა რომ ის, რაზეც თქვა ჩვენთან მოსული ოფისში ადამიანს უხსნით, ეათ ვინც გვისმენს, იმანაც გაიგოს. ეს არის ჩვენი სიმართლე და ჩვენ ამით პოზიციონირებს. ჩვენ არა გვაქვს რომ აი კონტრაქტი გინა იყიდე, არ გინა არ იყიდე, ანუ პასუხისგებლობა არ გადაგვაქვს ჩვენ მასზე. ძალიან დეტალურად უხსნით. მიმირჩევნია წელიწადში მყავდეს რამდენიმე უხეშად ვთქვათ კონტრაქტორი, რომელსაც მე გავუკეთებ ისეთ პროექტს, რომელთაც თვითონაც განყოფილი იქნება, სრული რეალობა იქნება. იმიტომ რომ ქონია შემთხვევები, რომ შემერე შემოტრიალებულა და უთქვია, რომ ეს რატო არ მითხარით, ეს რას ქვია არ გითხარით. ანუ ის რეალობა, რომ ვეუბნები, რომ იაფი არ იყიდო და ის მაინც ამას იაფიანს მაკეთებინებს და მეორე პრობლემა ექონება, საბოლოო ჯამში მაინც ჩვენ გვეუბნება საყვედურს, რომ უფრო კარგად უნდა ამეხსნა. ნუ ცოტა ისეთი პრეტენზიები ხალხიც ყოლია ჩვენ ეგეთი კუთხით, რომ უფრო კარგად დავაგებინეთ პრობლემების წინაშე იაფი საქონელთან. მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით. ირიგაციის, კარგი ენერგიის, კარგი ჯიშის, კაი კონსტრუქციის, კარგი ტექნიკის გარეშე, ამ ყველაფრის ერთობლიობის გარეშე შედეგის მიღწევა შეუძლებელია. ვერ მიახსევთ მეგობრებო შედეგებს, მე სულ ყოველთვის გეუბნებით. 10 ჰექტრის მაგივრად, რომელიც დიდი ინვესტიციაც შეგიძლია თქვენ ჩათვალოთ და პირობითა თავი შეიკავოთ, ამისგან გირჩევთ, გააკეთოთ. 1, 2 ისწავლოთ და იქიდან მიიღოთ ის შემოსავალი და ისიც კარი შემოსავალს დაგიტოვებთ, ვიდრე ეს არ არის ასე ვთქვა, ერთ წელიწადში მისაღები, აი ხო ხედავთ, მეოთხე წელიწადში არის, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ თითქმის შეიძლება ჩაითვალოს, რომ სრულმხმიერობაში შევა. თუმცა კიდე ერთი წელი არის ჩემი ოპტიმალური გათვლით, რომ კიდევ ერთი წელი დაგვჭირდება ჩვენ. ბოლა, პატრონობა, სხვა, ეს ხო პირობითად მე აქედან ხო ვერ გამომაქვს ჯერ პირობითად ის 50 ტონა. მე უნდა გამოვიტანო 35, 30 ტონა ჯერჯერობით სიტყვაზე. მერც მაგას უფრო მეტი იყოს, მაგრამ ეს ხო ნაკლები მიღებული შემოსავალი არის. ხარჯი იგივე მაქვს. ამას იმიტო გიხსნით, რომ ნუ გაქვთ წარმოდგენა, რომ ერთხელ გააკეთებ ინვესტიციას, თბილისში დაждები ოფისში და ეს ყველაფერი თავისით გაკეთდება. სულ თავზე დგომა უნდა. იმიტო არის, რომ ჩვენ შემდგარი პროექტი გვაქვს. ეს არის დასრულებული, გასაღების ქვეშ არის ეს პროექტი. გესმით რას გიხსნით? ყველაფერი უკვე გაკეთებულია, გახარებულია, მუშაობს და ფაქტია, ხო? აი ყველაფერი საათივი, შეიძლება საათივი ციკციკებს. აი ეს არის შედეგი, რისკენაც ყველ უნდა ისრაფოდეთ. ყველას წარმატებებს გისურვებთ. ყველას ხერხთა ხელი მოგემართოთ. 2024 წელი ყველას, ვინც სოფლის მეურნეობაშია, წარმატებებს უსურვებ, განსაკუთრებით ქართველ მეღვინეებს, მევენახეებს და ვინც გადაწყვიტავს ჩვენთან მოსვლას, ყველა ოფისში სულდაგულით გელოდებით და კარგ პროექტებს, რასაც ქვია საუკეთესო ევროპული პროექტები, იმას გაგიკეთებ და შემოგთავაზებთ.